ალო. რიტა შენა ხარ? ხო. ხო და შენ მოგიტყნა შენ დედისტრად რა. რაო? რაც წამაიყვანე წუხე? ა? რაც წამაიყვანე წუხე? ვი? რათ მიხვალი კაზინოში? Хотела дай пришла, შენ რა ტრაკი საქმეა ვერ გავიგე. რა ტრაკი საქმეა, სადაც აგნახავ დედას რომ მოგიტყნა მერე ხო გაიგებ? Витя, я ее взяла сюда привела, не пизди много, не бойся, не изменяла она тебе. შეყლო, გითხარი არ მიღვიდე მეთქი. А? რატო მიხველი? Я сказала, я вечером приеду в город. რა უთხარი? როცა წახვედით თქვენ. მერე? ხო გითხარი მე შენ რომ მოვალ. მერე რო ეთქვი? ხო და მოვედი და რატო მიხველი, რაც მაატყვე, რაც წამაიყვანე შეკარგ მოტყვი. რაც წამაიყვანე, я одна не хотела идти. Всё, и приехала, Аню забрала. აი, გაგაადნავებ, შენ მოგიტყნა დედის რა გნახ. კაი, ხო დაწყნარდი კაცო. აი, გნახავ და მერე დაგაწყნარე, მოგიტყნა დედის ხო. А я тебя не увижу, ля-ля-ля-ля-ля-ля. ო კარგი, თუ უჟუ და საერთოდ განა. ეხლა სადა ხართ? რა არის შენი კარგი ცნობა?.